გამარჯობა. როგორ ახართ? ხალხნო. გაუმარჯოს. ასე სხვა გზიდან მივდივართ აქეთ მხარეს. იქით აღარ მივდივართ. დილას წვიმა იყო ხალხო ჩვენთან. ეს რაღაც ფესვია, წამოვედი კი ღამე წავიქეცი ხალხო თქვენთან ერთად. რაღაც ის ფესვი წამოვედი. უყურეთ ამას. მაიმუნი ხო არის? მეკომშია ჩადგა. დავინა ხე. წალი ჩახედი, წალი მოდი. სად მოძღალი? არხი მოდის. მაი ხალხო. არხი მოდის. ორსა ჩავარდე თქვენთან ერთად ხალხო. ხო გადავიხადოთ იქ. ეს ტრიპი პიკნიკზე უნდა წამოვიდეთ. აუ რა ნეტა წვიმები არ იყოს. თვით ფრიავები ჩანს ხალხო? თუ არა? არც ჩანს გუნი. აი, აი ჩანს, აი. აი. მოწიე ცოტა და. ნაი. აი თვით ფრიავები. აი ხო დაინახეს 1 და 1 და 1 აქა და მეორე აქ. სამი დგას? დაბა მესამე სად არის? იქნებია რა თქმა უნდა. აა 4-ია, 2-ია. 4-ია? აბა მე 4 სად? ერთია ის წითელ კუდიანი, ის თეთრი და ქეთად დგას ერთი კიდე. 3. ერთია ქეთად დგას კუდი არ უჩანს. როგორ? აი მე 4 იქით არის ბოლოში, იქით მხარეს. დავინახე. აი ტრასიდან გადავიდეთ რაღა. სად ტრასიდან? აი გერე პატარა ის. აი მიდან. ხო. ხო. ხალხო ნახეთ ჯვარი. მე? ესე და ის. სადაი მეორე? აქ. ო შემაღონა ბუთმა. მე. ეს რამჭის ხალხო, რაღაცა გლახად დავდივარ და მე მგონი უნდა მოვყიდავდე თქვენთან ერთად. თბილისია წელი აქ. ეს დენი გადის ჯვაში. ანათელ ხოლმე ღამე. ვაი, მე ამას რა სჭირს? ამას. კოჭლუბს. კოჭლინიო. რა ვარ ბილიკი მიდის. აქედან ჩამოვედით მაშინ. გუნი. არა. აი იქით ხრიდან. აქედან ძალიან ციცაბოა და ვერ ჩახვ. აი ესეთია აქედან, აი.
დაქანება ძალიან. ისრაბული აქვს. იტა. იგბოი, იგბულოში. მან დიკინ ვიყურები, აქეთ გამოიხედე. ხარხანა ხალხი. რაღაცა ქარხანა ალბათ. იფიფიფრაბინერაჯიპია. ამაზე დიდები არ არის ხოლმე. აქედან პატარა ჩასწოვი, იქ უკვე დიდი. ამაზე დიდები ჩა. აეროპორტო. აი თბილისის საერთაშორისო აეროპორტი. ერთი თვითფრინავი, ორი თვითფრინავი, სამი თვითფრინავი. ერთი წუთი გავჩერდე. აი, დაიჭირა ფოკუსი, ძალიან ახლოს მოვიყვანე ის აქ. ბუნდოვანია, მაგრამ აი დაინახოთ თვითფრინავს. რო ხმა არის შეკა. აი, რომ მოძრაო. აი ხალხო, აი, უყურეთ. აი. აი ხო ხედავთ. მე რომ მოძრაობს. თუ ახლა ის აფრინდა. სად წავიდა? აი იქით მიდის. რაც გონია იქ. აფრინდება. თუ ახლა ეს აფრინდა დამაშევესარით ჩვენ. კარგი იქნება. აი აფრინდა. აგე? აი ხალხო. აი დაინახეთ ხო? აი თეთრი როავიდა ჰაერში. ნახეთ? ეგრე რატო აფრინდა ეს არ უნდა წამოსულიყო? მოტრიალდო რატო? ეგრე ახსაცენ. აი. აი ხო ხედავთ აი აი ჰაერში აი. აი ხალხო. აი აკარი. აკარი. აღარ ჩანს ღრუბელში შევიდა გონი. არა, ჩანს, აი ჩანს, ბუნდოვანი. სად მიხვალდე და ჩავარდე მან და? ნახეთ ხალხო? ნახეთ. სადეთ? აი საქონელი კიდე. აი, აი, აი. ისინი ახლა ძროხები. აი ხო ხედავთ? რამდენი ძროხა? აი თუნა ჩავიდეთ ასე. აი. აი თუნა მივიდეთ გიორგი, არა ძალიან ისა. რა? დიდებული. აქეთ აღარ არის წყალი. სადეთ აღარ არის? აქეთ არის ყო ადრე. აქეთ იყო იმ მაშინ. ხო, გადაგაშვი. უი. მელა მოგეში. ხო. ჩამისხდა ფეხი. აი. ოღონ ბუტასები უნდა შეიცვა კარგები. აი მდინარეს ხო ხედავთ? აი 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 აი. აი. ხო ხედავთ მდინარეს? მე ვიტყვი უფრო კაზა დავდი. აი ძროხა კიდე მოდის აქედან. ძროხა თუ ძაღლია? ძაღლები არის. აი 1 2 3 ძაღლი. ძუგებო. აი ძროხები. აი იქი ძროხები. აი იმას იქით არ დაგანახეთ, იქ ნაგავი ყრია. ყრია იქ. აგი ნაგავი. ხალხო უყურეთ ისინიც. აი ისინიც რა ქვია. აი იქ ნაძუნარი ნახიდან ამას. რა ქვია ეს? აი მაგას რა ქვია დამავიწყდა. აუ რა ქვია ხალხო ნავთობის იმას? აი აკრუ, აი ამას თუ ხედავთ, აი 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 ეკა. რო აკაჩავებს ხოლმე ასე რომ მოძრაობს. დედა. ნახეთ რა ლამაზია იქ. აი თითხარეს უნდა წავიდეთ გიორგი. ოღონდ ძალიან ახლოს მაქ ის მოწეული და ნეტავ რატომ? ისე, იქით მხარეს უნდა წავიდეთ. იქ ხო ვიყავით კაცო. იქით უნდა გადავიდეთ. აქეთაც უნდა წავიდეთ. ნახე, იქით რამ ხელა ის არის, რა ქვია კიდე. რა ქვია იმას? დელო უყურეთ, აჰა. სადაც გინდა იქ დაჯექი და გაშალე. აი აეროპორტთან შეიძლება გადახვიდე. აეროპორტთან? ხო.
ახლოს შეიძლება მივიდეთ? როგორ შეიძლება? არა, ძალიან ახლოს არ მიგუშვებენი იქ, შიგნით, არა. რა ლამაზი იყო. მივარ. ტრედუნია, ხო დაინახეთ. აი, წავიდეთ აი ესე ტრასაზე და გადავიდეთ აი ესე ბილიკ, ბილიკ. რა ტრასაზე? აი ესე და იქ ახლოს მაინც იქ ჩასავარდნი თუ არის, ვერ ჩავალთ, მაგრამ ახლოს მაინც მივიდეთ. Ну, გადავალთ მე ჩასავარდნი თუ არის, კაცო, ახლოს მივალთ და დავინახოთ თვითფრინავის უფრო. უფრო ახლოდან. კაი აზრია ხალხო, ხო? ნაძნარი. ჰა? ლაიქიდან არა მოვიდით წინაზე. სეიდან. აქედან. არა, კაცო. აქედან არ ჩავედი? არა. აქედან ჩასასვლელი არის, ჩუ აქედან ჩაულებრივი ჩახვალ, მაგრამ აი ეს ძალიან ციცაბოა. აქედან ჩავსულ ვარ. მე მაგალითად. სადა? აი რამდენი ძაღლია იქ? 3 ცალი ძაღლია იქ. თუ 4-ია. 1 2 3 4. აქ ჩავიდეთ, წავიღოთ რამე საჯარო. ძაღლი. და ესე გადმოვიდეთ სადმე გინარის პირზე ან ტყის პირზე და ვიდეთ და ვიპიკნიკოთ. თქვენი დაუდეთ რამე და მაღაზიაზე და ნხემოდიან ძაღლები. წყალზე გამოიო რე ის? ხო. ეგ არ დავინახია. არა, ძაღლი ადიდებული ეტყობა. ეს გამოდივის ძაღლები არიან ეტყობა. აბა რის ძაღლები იქნებია? აუ ის რა ლამაზია ხალხო, ის წითელი უყურეთ. აი ის ერთი. თუ ხედავთ. აქეთ მოდიან შეკაც, ქერდო გულიჯო. აქ რაზე რანაირ დაგულჯავენ, რანაირ თავულენ. აი ესე მოდიან გზაზე უყურეთ. იქ გზა მოდის ეტყობა. ო, იქიდან ჩადიხარ, აბა საიდან? მანდედან ჩავედით? ო, ეს გზა, დე. აა, ჰო, აი გავიარე ზუსტად, აი. სურათები ხო გვაქვს გადახედი. აი მადგელას გავიარე ზუსტად, აი იქ. იქ, აი იქ. დინარეში. შიგნით. არ მოდიან, მე წავიდნენ უკან. დინარეში თუ გავლენავ? ხო, მაგაზე ეს ეგ მაინტერესებს მაც. აი ერთი აქედან შეუერთდა კიდე. ეს ძაღლია თუ მელია, კაცო? რა ვიცი, მელას კი იგავს, მელიას კი იგავს. არა? არ დიდიან დინარეში. იქით გადავიდნენ სა. აი იქით წავიდნენ. აბა როგორ გადმოვიდნენ? არ ვიცი. წეცავიდნენ კაცო. არიან დავინახეთ შა. ჩუგა ჩუგა. სათახარ ჩუგა. კაი ჩუგა მექნება ზევით თუ ამოცვიდნენ. აი თოლიან დაინახე იქიდან აფრინდა. დაინახე. აქ რა მაგრა იბანა ის ვაფშე მაშინ აღარ გა. ჰო. რო ის დამჩა. ბალეტკებით წამოვიდა აი მაშინა ქვია ლოჩიში. დინარეზე ბალეტკებით ვინ მიდის? მე კიდე იქ კი ნამჩამჩა ფეხსაც მელი მაშინ. ხო აი იქ კი ნამჩამჩა ფეხსაც მელი. იქით მხარეს. ტალახი იყო, ხო? ეხლა აღარ. აი აქედან გადახვალ, აი ბილიკი ხო არის ზემოთ. ახვალ ესე, ახვალ, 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 ახვალ და შეიძლება ქალაქშიც გადახვიდე. იქ ქალაქიდან გადახვალ შეიძლება. აქედან გადახვალ შეიძლება, ხო? შეიძლებათ ეგრე გადმოდიოდით 9 ნომერი რო იყო იქ, მაშინ ჩერდებოდა გიოს 9 ნომერი, რა ქვია. რაში? 16 ნომერი. აეროპორტში. ხო, ღამის 12 საათზე რომ წამოსულიყო, ღამის 12 საათზე გამოდიოდა ბოლო. და ვინცა ვისაცა გვიანდებოდა ხო და ანუ ვაგზალზე მოდი ვაგზლიდან მოდიოდა აქ ავტობუსი იმაში რა ქვია აეროპორტში ეს ავტობუსი რა ხალხი და აეროპორტში ვინც მოდიოდა რა შეი ფრენა ვისაც ჰქონდა ან რაღაცა წამოყო მოვიდოდი 16 ნომერი და არ მე 16 ნომერი ერთხელ არისო თუ რაღაცა გაცდა თუ რაღაცა და ასე გადმოვედი ასე და გადმოვედი ლუჭეს იქიდან ო იქიდან აეროპორტიდან რანაირად ტრასა ხო მოდის ასე აი აქედან მოდის ხო მარა ასე გადმოხვდა სამოხვალთან ისე იქ უნდა მივიდეთ სხვათა შორის საინტერესო იქნება
ჩამფურებიც ხო გვაქვს? ხო, წამოვიღო. რაღაცა ფიჩხები ვიპოვოთ. დავანთოთ ცეცხლი. ხო. მე შევწვათ ისა. შევი დავდოთ. აი ხო დაგანახეთ ზევიდან. ისე. აუ უყურეთ ამას, ესენი ძალამაზია. ეს ისინი. დილას წვიმა იყო, ეხლა უაზროთ არის მზე ნეროს მიშლის. დაიხუთა აირი რაღაცნაირად. როგორ ისმის მდინარეში ხრიალის ხმა? დედა, მოდი. აი კიდე მი. დის თვითფრინავი. აი. აი ხედავთ? აი. ნელა მი. ო, ნელა მოძრაობს. აუ, ეხლა ესე თუ აფრინდა, მაგარი იქნება. აფრინდება. ოკეი. ნელა. აგი, ხედავ მე, აი. თან შუქები რო აქ ჩართული. სადა არის? აიგინა. ის იქ წავიდა, ეს აქ წამოვა ეტყობა. ამოსი. აი დავდივარ. უაიმე. ოკეი. ოკეი. კი გადმოვახტინო, ეს კინაღა წავიგეთ პიდამირი მას ჩავიკუნდოდი თავი. უაიმე რაღა ქნაღმერთო. აი სადი გადავრჩი. იქით მიდის. ისიც. ეს ამან აქეთ მოუხვია იმან წეღან. ვაიმე დედა რაღა ვქნა დღეს გლახა დავდივარ მე. აი ისიქით მიდის. უყურეთ. დაინახეთ. სადა არის? აი ვიპოვე. მეც დავჯდები მან და იმედი რა მე არ იქნება შიგნით. ნელა ხუშები არ იყოს. შუშები არ იყოს და დავიჭრა ერთი ადგილი. არა, აი მიდის. არ მიდის გაჩერდა. მიდის, აჰა, მე ვხედავ რომ მიდის ტელეფონში. აი მიდის გაჩერებული. ებე. რო გახედა შუა გზაზე. ხახო, ვინც მიდიხართ ის არის აქვია. ვაიმე, იუთუბერების კრიტიკოსები როა დამავიწყდა გუშინ. ის დაგვიწერა, საბერძნეთში მივიდივართ და სა მიუფრინავთ დასასვენებლათო მეგობრებთან ერთადო. ბედნიერი ფრენა, ბედნიერი დასვენება, ბედნიერად დაბრუნება. გაიხარეთ შვილებო, გამრავდით და ბედნიერდით. საბერძნეთში მიუფრინავთ. აღარ მიდის დგას. ერთი გაფრინდება ნეტა? და კაია ხო თან დინარი შხივილი? აი დაიქოქა. აი ხო ხედავთ. აი ხმა ხო გესმით? რა ვიცი რამდენად გესმით თქვენ ხმა, არ ვიცი ახლა. აი გაფრინდა ჯერ იმას აკნა. ბედნიერი ფრენა და მშვიდობიანი. აი იქით წავით. აღარ ჩანს. არა ჩანს. აღარ ჩანს. ეხლა გული არის. ფრინდება მაშინ იმას ისევ გავჩნდება. აი წია. აი ჰაეში აი წია. აგი. ხო დაინახეთ. ხო ხედავთ. ესე დადგა. მე ხალხო ხო დაგანახეთ თვითფრინავის აფრენაც. ვებისაფრენას უფრო სწორად თვითფრინავების. სამი დარჩა.
აი ეს ეგ თვითმინავე ახლა რო აფრინდა. წეღან იმასთან მივიდა, აი შენობასთან. წეღან იქ მივიდა, ალბათ ჩასხდნენ ხალხი და გაფრინდა მე. წავედით დედა. აი. დილერდეჯი ხო? ხალხო ახლა დაგემშვიდობები. გამოიჩევა მე. დაგემშვიდობებით ხალხო, მომავალ ვიდეომდე. მაგრათ იყავით, ჯიგრათ იყავით. კარგად იყავით, მაგრათ იყავით. დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი. თბილი კომენტარებისთვის დიდი დიდი მადლობა, გაიხარეთ, გამრავლეთ, გაბედეთ. ხვალ ფეხბურთია ისევ საქართველოს იგებს. გიორგი